დღეს მე და აჩი დაუპირისპირდებით ხუთ მეკას. აბა ჩვენ იცით. აჩი დღეს წაგება არ იქნება, იმიტომ რომ პირველად ვიღებთ ესეთ რამეს, არც გადაუღია საქართველოში არავის, ხუთი მეკარე დგას ერთდროულად და ჩვენ ორი, ანუ ის ხუთი ერთად არიან, ჩვენ ორი ერთად ვართ. რა პრობლემაა? მთავარია ხარისხი. იქნება დარტყმები, ჩაწოდება და ბევრი სხვადასხვა რაღაც. მეგობრებო, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო, ძალიან გთხოვთ. არხი 80% მაყურებლის არ გაქვთ გამოწერილი. და მეგობრებო, საფეხბურთო ჩელენჯები ჩემს YouTube არხზე დაბრუნდა და სულ ფეხბურთს ყვირდებით. აი სულ გამოიწერეთ არხი გთხოვთ. გადავიდეთ ჩელენჯებზე. ჩემთან მოვიდა ყველა დავაიძმებო ხა. აქ გარიფი იუთუბერების და ტიქტოკერების მოსაგები არ არის რა. კედლები უნდა ამოვაშენოთ. ეს ნახე. მთავარი რაოდენობა არ არის, მთავარი ხარისხია, ხარისხი. ო, სული გული ჩაიდოსო. მეკარეებს გაუმარ! გავ! კი არ იცი რომ ჩვენ დარტყმებს სული და გული არ ყოფნით. ძმებო, პირველი ჩელენჯი იქნება, თითო კაცს გვექნება სამი დარტყმა, ანუ ჯამში გამოვა ექვსი დარტყმა. ექვსი დარტყმიდან ორი გოლი თუ გაგიტანეთ, ამ ჩელენჯში ვიგებთ. სულ თამაში იქნება სამამდე. სამ მოგებამდე ვინც ავა პირველი, იქნება გამარჯვებული. აჩი, არ უნდა შევწხდო. მოდით ბიჭო, კედლები ვდგავართ აქ, მოდით. ვინ ურტყავს პირველი? ანუ იცი რა არის, შეიძლება ორივე ერთდროულად ავარტყა. ე, შენ ბიჭო, შენ ხო არ გაგიჯებ რა, ეგრეა. რიგრიგობით და ხუთი კაცი ხუთი კაცი ხართ. ე რა, ძმაო, ეხა ვერ გავიგეთ. ხუთი კაცი ხართ. რიგრიგობით. ხუთი კაცით გახართ, ვანდე, რა ე, რა, ეს ინტრიგანია, მოვაშორეთ. ეგ კი არა, ეს არის მხდალი, ეშინია. ხუთი კაცი ხართ ბიჭო და ვანდოს არაფრის არ დავაი, დავაი, დავაი. ბიჭო. ვანდე, მოდი, მოდი, მაგარს გეტყვი. შენ მარცხნივ, მე მარჯვნივ. ეგრევე? ეგრევე. მიდი შენ. მიდი შენ. გოლ! ოთხიდან ერთი უნდა გავიტანოთ და მოგებულია. თავიდან რა დღეში იყვნენ? ვინც დაარტყე, ეხა შენ დაარტყე. მარტო ვითომ ეს მოდი. მზად ხართ? ბრავო, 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 კედელი მყავს აქ, კედელი მყავს, ეგრე კი არ არის. იდი ხიდაში. ბიჭო, მოდი. ერთი წვეტი მიეცი და რიკოშეტი შეიძლება გაიჩიტოს. მოიცა, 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 მოიცა. მოდით ორი წელი, მალე, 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 მალე. გაიგო თუ რა ესმის პეტლიშკაში. ბიჭო, მარცხენა მხარეს ვინც ვიდგებით რა. ხიდიშას ბურთს უყუროთ მარცხენა ბურთს, მარჯვენა მხარეს და ხო, რაღაც ეგ თორე ვებნევა მე. შუაში გაძვრა რა. საწახო ეს ხუთი მეკას. ესე მარტივად თუ მოუგებდით ხუთ მეკარეს. ძალიან უშახსოთ არიან. მგონი ყაჩაღები ვდგავართ და არ ვიცით ძმა. რო ურტყავ მაგარი რთულია ძმაო, იმიტომ რომ ვერ ხვდები რომელ ბურთზე გააკეთო კონცენტრაცია, ხო. მერე რა რო ხუთი კაცი ვდგავართ ჩაჩა. ძმებო, შეგახსენებთ, ანგარიში ერთიც ნოლია. და ეხლა შემდეგი ჩელენჯი არის სულ ხუთჯერ გამოვალთ ერთი ერთზე, ორივე. ანუ პასები რაღაც შეგვიძლია ჩვეულებრივ, თოღონდ სწრაფად უნდა დავამთავროთ რა. ორჯერ თუ გავიტანეთ, მოვიგეთ აქაც რა. კაი, მოიცა ბიჭებო. ბიჭო, ისე იცინიან თითქოს ჩვენ მოუგეთ სამ დარტყმაში. ერთი კაცი ეგრევე ავიდეს აჩიზე რა, რომ აჩის ზონა დაიკეტოს, ხო. მეორე ეგრევე ავიდეს ხიდიშაზე. მე ავიდე პირველი თუ? რომელიც გინდა. ეგრევე პატკატი, ნაჯახი, ცელი ამოუსვით ეგრევე ფეხში. მეორე ოპერაციას გავაკეთებინოთ ხიდეშას, დავაი. აჩი. კაპ ავწევით, წავიდეთ. ბიჭო, ეგრევე მოდი. ერთი იქ ავიდეს ბიჭო. სო, აა, გამოდიხართ მეკარეები? იასნა, ხო, ერთი ერთზე ხარ, რა. აა, ჩემი ბრალი. ეგ არ ვიცოდით, არ ვიცოდით. ბიჭო, ასე ხარ მატყუარ, ამოდიხართ მეკარეებიო, ბიჭო, ამოღა. ჩემი ბრალი. დავიწყეთ. აუ, მაქაცხელი ბიჭო! აბავრით, იასნა ძმაო, იასნა თავისთავად. ბრავო ბიჭები, ბრავო, ბრავო. ახ არ მეგონა მოსაგები სად არის? ორი მეკარე, ორი მეკარე ხო მოდივარ და შეიძლება. ვითომ ეგრევე წრამ და ატაკე. ხო მე ვერ დავარტყე საპენალტო და ეგრევე ატაკე. ორი მეკარე ხო ეგრევე გამოდის. და დაიგორებ. ორი მეკარე გადაიყვანე და პასი გამოცე. არ იჩქარო, არ იჩქარო. სო, მიდი, მიდი. პრეს! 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 ვაი! არა! არა! ეს პასი უნდა გასულიყო. აუ! მიდი მარტო, დაარტყი. გეხმარები. აქ ბიჭო ვანდო მათ კი არ შეჩავს, ეგრე კი არ არის. ძალიან რთულია, ოღონდ მართლა. სამი დგას, ორი გარეთ თამაშობს, მესამე ეხმარება, აი მგონი ვანდერამ რაც სხვა მართალია, მეორე ფეხის ოპერაცია გააკეთებინეს, რომ კი ნაღამ დაგჭირდეთ რა. ნახე რა გააკეთა? ბაზარი არა. წამა შემდეგზე. ეგრევე, ეგრევე, ეგრევე პრეს, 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 პრეს. ეგრევე. მარჯვენა, მარჯვენა. გამოშალე, გამოშალე. ისევ აქ ვარ, ისევ აქ. სო, დავაი. წაიღე! წვეტი! წვეტი! ვაი! შეგიაზარე! ეგრე! მაგარი ბურთი ამიღო რა. აბავით, აბავით. აი, ერთი ამათი იყო, ეხლა ხუთი იყო უპირატესობა ქონდა. ანგარიში არის ერთ-ერთი და გადავიდეთ შემდეგ ჩელენჯში. მოგვახსენეთ შემდეგი ჩელენჯი ბატონო ხიდეშ. შემდეგი ჩელენჯი ძმებო არის ჩაწოდება, ანუ მაგ საჯარიმოს არსებით, საჯარიმოში პატარა საჯარიმოს არსებით. ერთი გოლი სულ გავიტანეთ ოთხი ჩაწოდებიდან. ხო. ჩვენ ვიგებთ. შეხება თქვენთვის? ერთი რა, ერთი. ერთიანი. ჩვენ მაგვაწყობს, დავაი. ორ ანუ ჰაერში ორი რა, ანუ ერთი ერთი. ნახე, უკვე ორიო, ჰაერში უკვე ორიო, გესმით? ხიდეშ. მე ისტორია მეორდება რა. მოდი, მოდი. აჩი, მაკრატელა შეაგდექთ ხო? მიდი, გავამეორებ წინა გადაცემიდან. ვაიმე, მეთქი. ცუდი არ იყო. ეგ ერთი მეგობრებო. არა, შეჩემა თავი. აიღე ჩემი, აბა რა, ბრავო, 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 ბრავო ბიჭებო, რიკოშეტის იმედზე ვიყავ. კაი, კაი. ერთი კაი, კაი, აჩი, აქ მე გლები მყავს მოყვანილი, ეგრე კი არ არის, დავაი. არა! აუ მაგრად შემეშინია მაინც. ეხა ნახე დაიწყებს, ეხა ნახე დაიწყებს ხო? ფეხი ჩემი, ბაბუ, ფეხი, ბაბუ. ვაიმე! ბრავო კიპერ, ბრავო. ანგარიში რო შემახსენო არჩი. ჩვენი. რა იყო რა და ეგ აი ეხა ორს მოვიგებთ და დამთავრებული. აჩი არ დანებდე, არგენტინაც ეგრე აგებდა 2-0-ს და 3-2 მოიგო საერთო ჯამში. ძმებო, შემდეგი ჩელენჯი არის ფანატები. აჰა. ძმებო, ორი წამი მოდით ჩემთან. ხაზზე ვდგებით ყველა, ხო იცი როგორც წესები იცით ხო რა თქმა უნდა. ეხა ეს ჩემი აზრით. შეიძლება ვცდები, მაგრამ ჩემი შეიძლება გააკეთოს რა, იცი? პასი გააკეთოს, გაათამაშოს რა და ერთ-ერთზე ვითომ შემოვიდეს და რაღაცა რა. ვანდერ სულ ვარტყავთ 6, 6 დარტყმიდან ორი თუ გავიტანეთ ვიგებთ, ანუ სამ-სამს დავარტყავ. ხო, გავიგე, კი. ცხრიანი გაუჭირნე რა. მეგობრებო, სანამ მე დავარტყავ, გთხოვთ, არხი გამოიწერეთ, მაყურებლის 80%-ს არ გაქვთ არხი გამოწერილი და აჩი, რა იდ გაიზ გსმენი არამე? კი. უნდა გამოიწერო რა იდ გაიზ ერთ-ერთი წევრია. გამოიწერეთ რა იდ გაისის არხიც, ჩემი არხიც და ვანდერა გაიხდის 5000. ძმებო, მზად ხართ? არა! ვამოს ფეხი! კაია, დავწარავთ რა. შენ დამიტრა მე და მე მივხედავ. ყველა პენალი ასიერებული მაქვს YouTube ლიგაზე რაც დამიტყავს. მაგრამ დღეს აქ ნაოსი გატყდება. აბა რა, ბრავო! არა უშავს, არა უშავს, აჩი დავშვიდი. მიდი ხიდეშ, ცხრიანი უნდა გაუჭირნო. სხვა გზა არ არის. 3-დან 0 ბიჭო! ეს რა არის? აჩი არ უნდა წავაგოთ. ვაიმე! კაი, მოდი ეხა რა, ბიჭები ვერ იტანენ და აუ, ამის სალაპარაკო რო გახდე ბიჭ. და მუხლებზე დავდგებით ბიჭები რა და რავი ეგრე თუ გაგვიტანენ, გაგვიტანენ. ხო, აი ვანდერას გაარტყი ეგრევე თავში რა. ნახე, გვეღადავებიან. შეჩემა მე მიმისნებ ბიჭო. აი ნახე ძმებო, აი ესე დავდგები, ნახე ხიდეშ. აი ესე არხეინად დავდგები ძმა. ვაფშე რო წამოუწვეთ. აი ესე ვიქნები, აი. არა, მიდი, კაი, აჩიმ ხო გამაზა, მე შევაგდებ ეხლა ვანდერ. ხო იცი რომ გავიტან ვანდერ. ჩამო აბა ერთი. ჩამო, ჩამო. დაადუმე რა. ვანდერა დაადუმე. ჩამო, ანუ ისე ვისე ხარ ვანდერა ვანდერ? დაადუმე ხიდეშ. ჩამო, აბა ჩამო, ჩამო ერთი რა. ვანდერ დადუმდი. And Kepa's done it. იმენა პროჭით ავიღე, ძმაო. ტაკუებით არ მართლა არ იყო გოლი? შენთავს ვიცავ. მომე. მიდი ხიდეშ, ვანდერა ეს თუ დაადუმე. გავმაზე, წავაგე? დაადუმე უნდა მაგრამ მე ვანდერა. რო არ გავმაზე, ხო იცი? ხო იცი? ნეიმარ ჯუნიორის ბოლო ცეკვა მუნდიალზე. დავა, ეხა ასაღებია და ვიგებთ. დავა. არა, სო. დავიაჩი. ე! ვა, რა ხდება? დენმა დაგატყა? ნეიმარი. კაბელია მანდ რამე? ძალიან წინ წამოხოს. დავიაჩი. ეგრა! ეგრა! ვანდერ! ვანდერ, რა ხდება? იჯექი, იჯექი ვანდერ. ეხა არც არ ადგე. გათამაშება არ მოსულაო, ძმაო. ანგარიში არის 2-2 და ბოლო ჩელენჯი მეხუთე. სადაც ბიჭები აი სკოჩებიან. ძმებო, ჩვენ ჯარიმას დავარტყავთ, თქვენ კი გადაბმული ხართ სკოჩით. აჰა, ეხა გვაბავენ უკვე, ისე ვერ გვიტანენ და გაისკოჩოთ და აიზეთოთ ბიჭებო. ძმებო, 4 თუ გავიტანეთ, 10 დარტყმიდან მოვიგეთ. გაწყობს ვანდერ? ისე ვერ გვიტანენ, ეხლა უნდა დაგვაბა, ხო ერთმანეთს? ნახე რა, ეს არის ნაგლი. ბიჭო, ნელა ქერი შენს. ხიდაშ მიამბი ამირანივის კარებზე. მეკარეები მგონი ფორმაში არიან. ვანდერა მიცის აი ესე რა ბანა იყო ხო ვანდერა? ხო. შენ და რა ბანა იყავი? მაგრამ ეს ბევრად რთულია, ძმაო. არაფერ ბიჭო, ნუ თუ უწუნებ რა არის, ბევრად რთული არა. სკოჩები არის, ყველაფერი არის. 10 დარტყმიდან 4 თუ გავიტანეთ ვიგებთ. ვერ მოძრაობ. დავიწყოთ, მოდით. ეს არის ძარცვა. დადე რა, ჯარიმისთვის მოემზადე. იქით რა ხელას იცი? ცოტა გავიწიოთ იქით, ე. წამო, წამო, წამო. წამო, წამო. ბიჭო, ესე ყველას გაგვიტანს, ძმაო. სინქრონში 1 2 1 2. წავიდა. ესეთი დონის მეკარე ხარ, ესეთი მიღწევები გაქვს და წუწუნებ ბიჭო, არ გეკადრება. საფრანგეთი თამაშება არგენტინას და მესის ბოლო წუთის ჯარიმა. ე, ერთი წამი, მეგობრებო, ეს არის ძარცვა. ვერ მოძრაობს, ბიჭო. ხო. აუ, არა 1-0. მიდი ხიდაში. ხელები ავწიოთ, ძმებო. ბრავო! ბრავო! რა ბურთი გამოასწრო! ე, ვერ შენიც აღარ ე, ვერ ვდგები, ბიჭო. გაუშვი, გაუშვი. ვაიმე! გაუშვი, რა კარგი გაუშვი იყო! ჩემი. ბიჭო, ძალიან ძნელია, აი ხო რა არის, ბიჭო, ძნელი ვერ მოძრაობ. რა უნამუსო კაცი ხარ? გაიღე! სო, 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 აბა რა, აბა, აბა რით. 4-0 ბიჭო. მაგრამ არ ხო ეხლა ავუღეთ ჩვენ. შეეხლა. შეშვ, შეშვ. ბიჭო, არ მიდის ეს ბილი როა რა. აა, ბურთის რა. ჩემი ხო გჯერა, ეხლა ალღო ავუღე. არა და ძალიან რთული მეგონა. ძალიან რთული არის. აკვეა! აბა რა, ბიჭო, აბა რა. უნდა შეაგდო. 6-დან 1-მა გახადო უეჭველი. ეგ არის! აუ, ჩემი აუ, რა მაგარი რა, რა აი, მაგარი იყო კიდე შეაგდო. 6-დან 1, ეხლა მოგვიდა ჩვენი დრო. ბრავო! ბრავო! ბრავო, კედელი ვიცით ცემენტით ბიჭებო, სკოჩით გადაბული კედელი მე არ მინახავს. ფეხი მომტყდა შეჩემა შენ. არა, არა, მოიცადე. გაჩი, გაჩი, გაჩი. ფეხი გამეჭიმა დედას ფიცავარ. აჩი, შენ ხარ სასწაული, აი. ნეიმარ ჯუნიორის ბოლო ცეკვა მსოფლიო ჩემპიონატზე მეგობრებო. იმ ფეხბურთის დედას ნორვეგია ბრაზილიას მოუდებს. გაუშვი, გაუშვი. ბურთია რა და ვაფშე ნორვეგიის და ბრაზილიის დედა რა. ეხლა თუ გავიტანე და მერე აჩიმ გაიტანა ვიგებთ. ყველაფერი შენს იმედზეა ხიდეში. განუქანება დარტყმა. ბრავო! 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 ტა-ტა-ტა! ბრავო! კაი ბიჭო, აქ იმენა პიზდეცია რა. ვანდერ, ნუ ქალიშვილობ რა. ეს გაიტანე და გარბიხარ და ეგრევე მივყვები ეს. გაქისები. ნებო დავაი. ვამოს! აბარით! წავიქეცით ყველა აბარით! არა და რა მაგარი იყო! სად არის ბიჭო თქვენი სიაფანტი ტიკტოკერების გასამართი? ბოდიში ბებო, მე იმედები გაგისრუე. ეს ფეხბურთია. არა, მოგვეცით რა ფეხბურთი? აგვხსენით ძმაო. ეს ფეხბურთი არის, არა უშ. წამო ბიჭოთან მივიწვევთ ან იქ რა ბურთი ამიღო ბიჭო, რა ბურთი ამიღო. დავმარცხეთ მეგობრებო 3-2. და იცინეთ ეხლა და გაიხსენეთ ქვერი, წამო ხიდაში. მოდი ვთქვათ რომ გმირულად დავმარცხეთ. კი, ვიომეთ, ვიბრძოლეთ. ვიომეთ, ვიბრძოლეთ და ბოლო ჯარიმამ გადაწყვიტა. მეგონა გოლი ყველას ვაგ. გიჟების წეპოთ უნდა მიგვება ესე იგი რა. მაგრამ აქ ხუთი კედელი ტყუილ არ მოსულვარ ძმა, არ გაგი. მეგობრებო, დაალაიქეთ, ძალიან გთხოვთ გამოიწერეთ არხი და შემდეგში 10 მეკარე იქნება მაგის პირობას გაძლევთ და 4 იუთუბერი ვიქნებით. გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და მომავალ შეხვედრამდე.